Კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში ცოტა ხნის წინ დასრულდა სხდომა, სადაც სამართლებრივი დეპარტამენტის უფროსი კახა ყურაშვილი მაუწყებლების წარმომადგენლებს შეხვდა. ტელეკომპანია მაესტროს დამფუძნებელმა მამუკა გლონტმა შეხვედრა პროტესტის ნიშნად დატოვა. ის აცხადებს, რომ კახა ყურაშვილმა მის მიერ დასმულ არცერთ შეკითხვას არ უპასუხა. ტელეკომპანია მეცხრე არხის პრობლემებზე ისაუბრა ტელეკომპანიის გენერალურმა დირექტორმა კახა ბექაურმა. მისი განცხადებით, რამდენიმე საკაბელო კომპანიისთვის გაგზავნილი წერილი ტელევიზიას უკან დაუბრუნდა. კომპანია სილქნეტი კი მეცხრე არხ სიგნალის გარდამქმნელი ტექნიკის შეძენ ეს თხოვს წინააღმდეგ შემთხვევაში კი არხის საკუთარ პაკეტში ჩასმაზე უარს აცხადებს. პრობლემა არ არის. მარეგულებამ კომისიამ ვერ მეგვიწვითვა ჩვენ კანონის მუხლი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვალდებული ვართ მიმართოთ წერილით კომისიას საკაბელო ტელევიზიებს, რომ მათ ჩაქვთონ. შესაბამისად, მეცხრე არხს უკვე შექმნა პრობლემა, თუნდაც ერთი, ეს მნიშვნელოვანია. ეს პრობლემები არ დამთავრდება, ზუსტად ვიცი. 60 დღიდან 1 დღის მოპარვაც კი არის მძიმე შედეგი ჩვენთვის. თბილისის ყველაზე მსხვილი საკაბელო ოპერატორები იმიზეზებენ გარკვეულ ტექნიკურ პრობლემებს, რომლის გამოც ვერთავენ მეცხრე არხს. კერძოდ, მაგალითად, სიმკნეტი, რომელმაც ჩვენ გამოგვიგზავნა წერილი, გთხოვს სხვა სტანდარტით სიგნალის გარდაქმნას. გარდაქმნა სიგნალის ჩვენი საქმე არ არის. როის ხელოვნურ გაჭიანურებასთან გვაქვს საქმე, კერძოდ იმიტომ, რომ ან შემცირდეს მეცხრე არხისთვის ეს ორთვიანი მასკერის ვადა, ან საერთოდაც არ იყოს. ბატონ მამუკას როდესაც ვკითხე იმასთან დაკავშირებით, რომელ კონკრეტულ საკაბელო ოპერატორთან შეექმნა მას პრობლემა თავისი სიგნალის გატარების თაობაზე, მან პასუხი ვერ მომცა. დღეს მეცხრე არხმა ახალი პრობლემის თაობაზე ამცნო კომისიას, კომისია მიიღო ეს ინფორმაცია და ჩაერთვება აღნიშნული საკითხის გარკვევაში.